მერვე მე-12 კლასის მოსწავლეებისთვის ინგლისური ენის მართლწერის კონკურსი ტარდება თავისუფალ უნივერსიტეტში. კონკურსის ფინალურ ეტაპზე 84 მოსწავლე სხვადასხვა რეგიონიდან ერთმანეთს ინგლისური სიტყვების მართლწერა შეეჯიბრებიან. კონკურსი წელს მესამე ტარდება და არასამთავრობო ორგანიზაციის ფორმით არის დაფუძნებული. გამარჯვებულ მოსწავლეებს საჩუქრები გადაეცემათ. ნაციონალური მართლწერის კონკურსი ინგლისური ენაში მიზანი არის საქართველოში ახალგაზრდების ინგლისური ენის საუბრის, მათი სწავლების უნარების განვითარება, მათი мотиваცია და ახალი მეთოდის დანერგვა, რომელიც დაეხმარებათ მათ შეიძინონ ახალი უნარები. და ასევე მათ მასწავლებლებს ასწავლონ თავიანთ მოსწავლეებს ინგლისური და ასევე სხვა საგნები იმ სწავლების მეთოდებით, რომლებიც ჩვენ დავნერგეთ. კონკურსი წელს ძალიან რთულია. და ინგლისური უნდა იცოდეთ ინგლისური იმ დონეზე, რომ ყველასით რომ ძალიან კარგად გაეგოთ. როცა ხედავ, რომ სხვა ბავშვები უსწორად პასუხობენ, მე ძალიან ნერვიულობ.